ბრძალების მთავარი სერჟანტის დროშის გადაბარების ღონისძიება გაიმართა. საბრძოლო დროშა დღეს ახალ მთავარ სერჟანტს გიორგი გოგოჭურს კოჯორში, გიორგი ანწუხელიძის სერჟანტთა აკადემიაში სიმბოლურად გადაეცა. მას თავდაცვის ძალების მთავარი სერჟანტის თანამდებობრივი უფლებამოსილება წინა მორბედმა კობა ცირეკიძემ გადააბარა. მთავარ სერჟანტს საბრძოლო დროშის გადაბარება თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მიულოცა და სიტყვით გამოსვლისას თავდაცვის ძალებში სერჟანტის განსაკუთრებულ როლზე გაამახვილა ყურადღება. თავდაცვის მინისტრის განცხადებით სერჟანტთა კორპუსი თავდაცვის ძალების ის ხერხემალია, რომელიც სამხედრო მოსამსახურეების დისციპლინის, გაწვრთნისა და საბრძოლო მოტივაციის მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს. ჩვენი ინიციატივით სამთოში ერთხელ კონკრეტული კრიტერიუმების გათვალისწინებით მოხდება საუკეთესო სამხედროების შერჩევა და დაჯილდოება. შედეგად ჩვენ თავდაცვის ძალებს შევქმნით ჯანსაღი კონკურენციის გარემოს. ხელს შევუწყობთ უმცროს მეთაურთა ავტორიტეტის ამაღლებას და გავზრდით სამხედრო მოსამსახურების მოტივაციას. მოხარული ვარ, რომ პირადად დავაჯილდოვებ ხუთ სამხედრო მოსამსახურეს, რომელთაც თავი საუკეთესო წარმოაჩინეს. თავდაცვის ძალების ერთ-ერთი მთავარ პრიორიტეტი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მაღალი საბრძოლო მზადყოფნის მქონე ძალების ჩამოყალიბება წარმოადგენს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო საქართველოს თავდაცვის მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. მისი უშუალო ინიციატივით შესაძლებელი გახდა თავდაცვის ძალებში საუკეთესო სამხედრო მოსამსახურის შერჩევისა და გამოვლენის პროცედურების ჩატარება.